მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია თქვენ უყურებთ ყანწი ტივის და მე მისი წამყვანი მფლობელი და დამლაგებელი გიგი გილიგაშვილი გახლავართ და რატომ? ჩვენ უკვე ჩვენ ვერ ვიშოვეთ გრაფიკოსი, რადგან ერთი მიშო არის, კარგი ბიჭი არის, ქოდალელი ბიჭი, მიშო შემოგვთავაზა გრაფიკის გაკეთება ყველაფერი, მაგრამ იმხელა თანხა მაითხოვა, რომ მაგხელა თანხას ჩვენ ვერ გავწვდებოდით. ამიტომ ლოგოს დამჭერად ჩვენ დავასაქმეთ ჩაო ღვთისო. ჯერ არა ჩანს ბოლოში გამოჩნდება. და დაგვემატა ახალი გადაცემა გენაცვალე, ახალი გადაცემა დაგვემატა ეკონომიკური საკითხების გადაცემა, ეს არის ბიზნეს არა შენ დაქვია ამ გადაცემას, ბიზნეს არა შენ დაქვია, გავედი ბირჟაზე და გავარკვიე რა ბიზნეს სიახლეებია არაშენდაში. ქუდი. როგორც ესე იგი ჩვენ შევიტყვეთ ბირჟაზე, ტრისტან აი ბიჭმა ჯაბამ ვენახი ხო ჩაყარა, ხო გააშენა. სიმინდი ხო დათესა. სათბური მაიტანა კიდე სახლში სათბური მაიტანა. კიტრი დათესა. მწვანილი უნდა მოვიყვანო ვიძახის. გოგრა აქვს დათესილი. ყაბაყი. იქვე ქერი, იქვე ხორმალი და ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა გამცნობოთ დარგის სპეციალისტები რას ფიქრობენ. ხუდი. მეორე ეგ მიდის ხუდია. ხო, ეგ კარგია. ესე იგი, როგორც დარგის სპეციალისტები, კერძოდ ტრისტან ივანიჩი ფიქრობს ჯაბა ტრისტანიჩის საქციელზე და პირად საუბრებში აცხადებს, კაცს ტრაქში ეტევა მარტო ერთი პალო და შეუძლებელია რომ ამდენი რაღაცა ადამიანმა წამოიწყოს. ქუდი. და ამავდროულად ჩვენი ესე იგი ბიზნეს სიახლეების გადაცემა დასრულებულია გენაცვალეთ და ეხლა იწყება ჩვენი ტრადიციული გადაცემა ამინდის პროგნოზი. ამინდის ხუდი გამოვშვა. ხო. დიახ. თუ ვინმე ხვალ ფიქრობთ თელავში გასეირნებას დამიჯერეთ, რომ ამისთვის საკადრისი დრო არ არის. ამინდის გამო კი არა, ზოგადად არ არის საკადრისი დრო, რომ თელავში გაისეირნოთ. ყველას მოგიწოდებთ, რომ ისეირნეთ გურჯაანში, როგორი ამინდიც გინდა იყოს. წვიმა თქეში თუ ქარი გურჯაანს მაინც სხვა ხილი აქვს. გურჯაანი მაინც სხვა არის. და არ შემიძლია არ წარგიდგინოთ ჩემო კარგებო ბატონო სიმონ მობრძანეთ. მუსიკალური გაფორმება სიმონ ელიზარაშვილი სიმონ ელიზარაშვილი ლოგო ღვთისო შაო ღვთისო ლოგო და ქუდი ამირან ჩომახაშვილი. მოგესალმებით. მადლობთ ყურადღებისათვის.